ეკლესიას ასეთი თვისება აქვს, რაც მეც ანგრევენ, მით მეტი აშენდებაო. ამ დღეებში აჭარაში მოძღვრის ნათქვამს მრევლი დაუღალავად იმეორებდა. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ფერიაში სტრატეგიულ ადგილზე არასტრატეგიულმა ქმედებამ არა მხოლოდ მართლმადიდებელი მრევლი დაარაზმა. სიწმინდის შეურაცხყოფამ დანგრეული ტაძრის მშენებლობის ფერხულში მუსლიმები ჩააბა. ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ ტაძრის დანგრევა ცუდია, თუმცა ის არაკანონიერად შენდებოდა. დამნაშავეზე ყველა ირიბად მიანიშნებდა, თუმცა სასულიერო პირები პირდაპირ ამ ქმედების სიმძიმემზე საუბრობდნენ. გასულ კვირას აჭარაში ყველაფერი მხოლოდ ფერიის მთით არ შემოფარგლულა. ქობულეთის შესასვლელში ამაღლების დღეს ჯვარი აიღეს. მიზეზად მძღოლების ყურადღების გაფანტვა დასახელდა. ისეთ ცნობისთვის მორწმუნეები პირჯვარს არა მხოლოდ ჯვრებთან, გზად ყველა ეკლესიასთან იწერენ. მღვდელმთავრები ამბობენ, რომ სიწმინდეების ხელყოფა უმძიმესი ცოდვაა და ადამიანებს, ვისაც დანაშაულთან შეხება ჰქონდათ ცხოვრებაში, ამ ჯვრის ტარება გაუჭირდებათ. დროების ჟურნალისტები თეა ადეიშვილი და იაგო გოგილაშვილი გიამბობთ ნგრევისა და შენების შესახებ ჩვენი დროების აჭარაში. ბათუმის ფერიის მთაზე მაღალი და რთული გზა ახლა უკვე ნატაძრალთან მიდის. დანგრეული ეკლესიის კედლებთან თრემლნარევი გალობა ისმის. მაინც ტრიალებს საკმევლის სურნელი და პარაკლისის მადლი. მამა სერგიმ ტაძრის მშენებარე ნაკურთხ კედლებში სანთლის დანთება და რამდენიმე პარაკლისის გადახდაც მოასწრო. ეკლესიის მშენებლობას ის უკვე 4 თვეა ხელმძღვანელობს, თუმცა წმინდა ათონელი მამის გაბრიელის სახელობის სამრეკლოს მრევლმა საძირკველი წელიწადზე მეტია ჩაუყარა. როდესაც ეკლესიამ დააბირა ეკლესიის მშენებლობა, რადგანაც ეს ტერიტორია მერე გახდა სტრატეგიული მნიშვნელობის, ან სხვა დანიშნულების და უფლის ამაღლების დღესასწაულს მოხდა ეს დღესასწაული და უფალი ამაღლების დღეს მოციქულთა თვალწინ დაჯდა მარჯვენით მამისა და ეს კურთხევა, რომელიც უფლისა გამოდის და რომლის სადიდებლადაც ჩვენ ვდგავართ აქა, ეს რა თქმა უნდა ხელყოფილი არასდროს არ იქნება და უფალი გაგვაძლიერებს. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია. ეკლესია მონასტრები საქართველოში ოდითგანვე სტრატეგიულ ადგილებში შენდებოდა. ეს პირველი ქრისტიანების მხარეა. ადგილი, საიდანაც მაცხოვრის მოწაფეებმა ანდრია პირველწოდებულმა და სიმონ კანანელმა ქრისტიანობა იქადაგეს. პირველი ქართული ქრისტიანული ტაძრებიც სწორედ აჭარაში აიგო. დღეს უწმინდესმა თავის ქადაგებაში ეკლესიის გახლეჩვის საშიშროებაზე ისაუბრა. საქართველოს პატრიარქმა მტკიცედ განაცხადა, რომ ეკლესია ქართველი ერის დაცემას არ დაუშვებს. ეკლესია არავისთვის არ არის საშიში. იმის გასაგონად, ვინც ასე ფიქრობს, მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის წრული განზრახვა ჩვენი ერის წინააღმდეგ. საქართველოს ეკლესია თუ დაიყოფა, დაიღუპება მთელი ერი და მთელი საქართველო. ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ. სტრატეგიულ მთაზე კი, სადაც 14 წლის წინ რუსის ჯარი იდგა, ჯვარი და ტაძარი არ უნდა აღემართოს. აჭარის ხელისუფლების სურვილით აქ ახლა დაზვერვითი მისია მითიურმა არგონავტებმა, მედეამ და ატრაქციონებმა უნდა შეასრულონ. ამას ბათუმის მერია დასტურებს. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი სტრატეგიული ადგილი ჩვენი ქალაქისთვის. რამოდენიმე თვეში ეს მოექცევა ქალაქის საზღვრებში. გადაწყვეტილია უკვე მიდის საპროექტო სამუშაოები ამ მთაზე ფუნიკულიორის მშენებლობას. ერთ დროს ტიქაროსანმა ბათუმის მერმა იცის, რომ ეკლესიის დანგრევა ვანდალიზმია, მაგრამ სასწაულით მიღებული თანამდებობაც ახსენდება და საწინააღმდეგო განმარტებას იძლევა. თქმა უნდა, ფაქტი ეკლესიის დანგრევის არის საკმაოდ ვანდალური. ჩვენ გმობთ ამ ფაქტს, თითოეული საერთოდ გრევის ფაქტი არის ვანდალური, როდესაც ამ ფორმებით ხორციელდება, მაგრამ არსებობს მეორე მხარეც, თვითსიტყვა კანონი ეკლესიური წარმომავლობისა. კიდევ უფრო დაბნეულია აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. მიხეილ მახარაძე ამტკიცებს, რომ ნგრევა მათი ნების გარეშე ხდება. მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ როგორც ერთ, ისე მეორე შემთხვევაში ჩვენი ხელი ნამდვილად არ ვიევია. გამოდის, რომ ყველაფერში დამნაშავე ხელვაჩაურის გამგებელი ბადრი შავლიძეა, რომელსაც ჟურნალისტების უფრო ეშინია ვიდრე ღმერთის. მისი მთავარი საქმე კი ალბათ ეკლესიის დარბევა იყო, რადგან ბოლო რამდენიმე დღეა ის სამსახურში აღარავის უნახავს.
ფაქტიურად ეს არ არის ეკლესიის დემონტაჟი, ეკლესიის არაფერი არ არის, მხოლოდ არის რაღაც კედელი 2 მეტრიანი ამოყორილი მედიარები და რა თქმა უნდა ნაკურთხია საძირკველი არის ჩაყრილი და სადღაც მტკივნეულია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ არაერთხელ გავაფრთხილეთ, როგორც ასეთია ადგილი ეკლესიისთვის არ ყოფილა გამოყოფილი. გავაკეთეთ დემონტაჟი. ეს ინტერვიუ შავლიძემ დემონტაჟამდე მოგვცა, თუმცა უცნაურია რატომ ვერ გათვალეს აჭარასა თუ დანარჩენ საქართველოში, რომ ღვთის თუნდაც დაუმთავრებელ სახლს ნებით არავინ დაანგრევდა. მინგრედრენ ვაშენე. ეს ასე მეუფე დიმიტრის დღევანდელი ქადაგება კიდევ ერთხელ მეტყოლებს იმაზე, რომ ძლევა ბარბაროსებზე მხოლოდ ჯვრით მოხდება, რომ სიმართლე მხოლოდ იქ არის, სადაც უფალია და რომ ტაძარი ფერიის მთაზე ღვთის მადლით შენდება და არა ვინმეს ჯინაზე. მათი წოდდება, რომ იმ თაზე ტაძარი შენდებოდა. შესაძლებელი ჩვენ არ ვიცოდით, თუ არ ვიცოდით, მაშინ რა გვაწარმოებდნენ პირადად ჩემთან დიაგნოზს. მათი წოდდება, რომ ტაძარი შენდებოდა თაზე. და ეს ყოველივე პრეზიდენტს დაუყარეს. არ უხდეს პრეზიდენტს ყოველივეს. და სამწუხარო პრეზიდენტი ფიქრობს, რომ 4 თვის წინ, როდესაც მათ მოისურვა ამ თაზე, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, მართლა შეიძლება საშურად კარგი საქმის გაკეთება, მაგრამ ეკლესიის აშენება ამ კუთხეში ვერავინ დამაწყობს, რომ ამაზე მნიშვნელოვანი და მეტი უბრალოდ სხვა რაღაცა შეიძლება იყოს და საქართველოს ხელისუფლება ფიქრობს, რომ 5 თვის წინ როცა მათ მოისურვეს, მაშინ დაიწყეს თამაშები. თქვენ ხო ხართ მაინც მოწმეების, რომ ჩვენ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ჩავყავთ საძირკველი აი ამ ტაძარს. ეს არის საბუთი, რომლის საფუძველზეც ბათუმისა და ქობულეთის მთავარეპისკოპოსი მეუფე დიმიტრი ხელვაჩაურის რაიონის გამგებელს მიმართავს. 70-იან წლებში ფერიის მთაზე არსებული ტერიტორია ჩამოერთვა მოხუცებულთა და ინვალიდთა სახლს და სამხედრო ნაწილს გადაეცა. ამჟამად კი გათავისუფლებულია. მოხუცებულთა და ინვალიდთა სახლი, რომელსაც აღნიშნული ტერიტორია ეკუთვნის, ამჟამად საქართველოს საპატრიარქოს დაქვემდებარებაშია. გთხოვთ დაგვიბრუნოთ აღნიშნული ტერიტორია ტაძრის ასაშენებლად. პატივისცემით მეუფე დიმიტრი. 2006 წლის 28 მარტს გაგზავნილ წერილზე ხელვაჩაურის გამგებელმა არც დადებითი პასუხი მისცა და არც უარყოფითი. ტაძარი შენდებოდა და მაჰმადიანი აფხაზებით მჭიდროდ დასახლებულ სოფელში გალობაც ისმოდა, თუმცა ხელი არავის შეშლია, ვიდრე მეუფესთან ერთი უცნაური ზარი არ გაისმა. დამიკავშირდა ბატონი ვარშალონიძე და მითხრა, რომ აი პრეზიდენტს აქვს ესეთი სურვილი ამ თაზე აშენების. მე ვთხარი, რომ რატო არ ჩააყენეთ ბატონ პრეზიდენტი საქმის გულში, რომ იქ ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობს. რატომაც მითხრეს, რომ აი რაღაცნაირად ეს ვერ შევკადრეთ, ხო? უფლის ზეცა დამაღლების დღეს მოხდა ის, რასაც ვერც ერთი ქრისტიანი ვერ წარმოიდგენს. ჩოლოქის ხიდთან სწორედ იქ, სადაც აჭარის ვარდების რევოლუცია მორწმუნეებმა ჯვრის აღმართვით იზეიმეს, ჯვარი მოთხარეს. ქრისტიანობის სიმბოლო მოგვიანებით ქობულეთის მახლობლად ჯარდში იპოვეს. ამაღლების დღესასწაულზე ჯვარს თხრიან, რა უნდა თქვა ამაზე მეტი. მე ვწუხარ იმაზე, რომ აი ესეთი შემთხვევები ხდება ხოლმე. ეს პირველი შემთხვევა არ არის და სამწუხაროდ ისინი, ვინც ამას აკეთებენ, ხელს იშორენ ხოლმე პრეზიდენტისკენ, რომ მიხეილ სააკაშვილის ბრძანებაო და მე ვფიქრობ, აქ მათი უნიათობის შედეგია ესა და არა პრეზიდენტის განკარგულებისა. თუ ვინმეს პრობლემას უხმნის ჯვარი, მოვიდეს, დავჯდეთ, ვისაუბროთ, გავერკვიოთ რა არის მიზეზი. აღშფოთებული და შეურაცხყოფილი მრევლი ქობულეთის ქუჩებში მთელი ღამის განმავლობაში კიდევ უფრო დიდ და ახალ მძიმე ჯვარს მხრებით ატარებდა. მაშინ როცა ჩოლოქზე ჯვარი ისევ აღმართეს, ფერიის მთაზე ნახევრად აგებულ ეკლესიას ბულდოზერებით გადაუარეს. ამბობენ, რომ მწვავე განხეთქილების თავიდან ასაცილებლად მრევლს დაშლისაკენ თვით საქართველოს პატრიარქმა მოუწოდა. მეუფე დიმიტრი 20 წელია ღვთის სამსახურშია, მაგრამ ასეთი რამ არასდროს სმენია. მიუხედავად ყველაფრისა, უფალს იმ ადამიანების შენდობას თხოვს, ვინც ეკლესია დაანგრია და ჯვარი წააქცია. როდესაც ადამიანი ესეთ სიწმინდეს ხელით ეხება, შედეგი ამის შეიძლება იყოს ორი.
ან მოიქცევა ან გაიქცევა სხვა შედეგი არ შეიძლება იყოს ასე რომ ჩვენ არავის გაქცევა არ უნდა იმიტომ რომ მსგავსი რამე კიდევ მოხდება თუ რამე მოხდება მსგავსი ამის მსგავსი მე პირადად ეკლესია პირადად ისნის ყოველგვარ სულისგებლობას აქედან გამომდინარე მე მინდა შევხვდეთ უფალს რომ მიუტევოს ეს ძიმეცობა ყველა ადამიანს აჭარის ხელისუფლებას რომლის სამწუხაროდ რომელმაც შიშის გამო და დღესაც ისინი სამწუხაროა რომ დღესაც ისინი არამაი აი ამ გარკვეულ საერთაშორისო არ ცდილობენ შიშის გამო იმიტომ რომ მათი ცოდნით ჩვენ რამდენიმე თვეების მანძილზე აწარმოებით ვიარებთ მათი ცოდნით რომ იმ ფაზზე ტაძარი შეიძლება შესაძლებელი ჩვენ არ ვიცოდით თუ არ იცოდნენ მაშინ რა აწარმოებდნენ პირადად ჩემთან დიალოგს ბათუმის მინარეთში მოლა მწუხრის ლოცვისთვის ემზადება. აჭარის მუფთი ბექირ ბოლქვაძე ალაჰის სახლში მეჩეთში აცხადებს, რომ შეუძლებელია მსგავსი საქციელი მუსლიმს ჩაედინა და რელიგიის წარმრწყმეთს გამართლებას ვერ უძებნის. მაგას გამართლებას საერთოდ არ აქვს, როცა წმინდა ღმერთის სახლს ეხებიან. კიდ სინაგოგა იყოს, კიდ ეკლესია, კიდ მეჩეთი იყოს. ტაძრის სასწრაფოდ აღდგენას ითხოვენ ფერიელი მოხუცებიც. Percepționăm, asuri, suele modianul, imzăut, imzăut, armiliste, sandața echipustar, zbirșiți. იქანეო ჯვრები რო იყო თურქებსო ხელს უშლისო რო არ მოძონ თურქებსო და მძღოლები რო გაივლიანო პირჯვარში წერენ და ყურადღება ეფანტებოდ. პატარა სტიქაროსანმა ყველა ის მწარეთყუილ მართალი იცის, რომელიც ბოლო დღეებში მთელს ქრისტიანულ აჭარას აშფოთებს. აქ ამ სავანეში მეუფე დიმიტრის მიერ გადარჩენილი 70-მდე მიუსაფარი მოხუცი და 100-ზე მეტი ბავშვი ცხოვრობს. სწორედ ამ სათნოების სავანეს ეკუთვნის ტერიტორია, სადაც 7 საკურთხევლიანი დიდი ტაძრის შენება ახლა დაჩქარებული ტემპებით მიმდინარეობს. მრევლი სუბუქად ატარებს თავის ჯვარს, გაათმაგებული სიყვარულით აგებს ღვთის სახლს და სჯერა რომ მისი დანგრევის მძიმე ჯვარს აღარავინ იტვეს თავს. ავაშენებ. მეტი გვაქვს მეც აღარ განგრევს. აღარ იკატრებენ მაგას მანე. რა თქმა უნდა, დიდი გულისწყრულია რომ ჩვენმა ქართულმა ჩვენმა თანამემამულეებმა დაანგრია, რადგანაც მიჩვეული ვართ ისტორიიდან რომ ვიღაცა უცხომოდის. მაგრამ რა თქმა უნდა, გამოსწორდება და მე დაწუნებული ვარ მისი შვილები მოინანიებენ თუ ის არა.